Kulturis politika 2025 konferencija Batumshi. Kulturis politikis strategiaze mushaobis protsesi gzeldeba. Sakartvelos kulturisa da dzekta datsvis saministro koqnis mashtabit sazogadoebis informirebis miznit regionebshi gasulit shekhvedrebs martavs. Konferentsias aqeris 5-ve munitsipalitetis kulturis sferos tsarmomadgenlebi estrebonden. Konferentsiis pargleshi ertiani politikis shemushaobastan dakavshirebit kulturuli memkvidreobisa da shemokmedebiti industriis temaze diskussia gaimarta. Shekhvedraze saministrom strategiis shemushaobis gzamkulovits tsarmoadgina, romelits prioritet ეს განსაზღვრა სიტუალიზინებს. ამასთან გზამკვლევში გათვალისწინებულია ევროკომისიის პარტნიორობის პროგრამის ფარგლებში ჩატარებული შეხვედრების შედეგად მიღებული რჩევები და რეკომენდაციები. ამ პროცესში მაქსიმალური ჩართულობა არის ძალიან მნიშვნელოვანი. ყველა დაინტერესებული ადამიანის იმისთვის, რომ საბოლოო ჯამში შემუშავებული დოკუმენტები იყოს გასაგები ყველასთვის და მისაღები. პრობლემები მე ვფიქრობ დიდათ მაინამაინც არ განსხვავდება ერთმანეთისგან რეგიონების მიხედვით. აქ საუბარი რა თქმა უნდა არის ინფრასტრუქტურულ პრობლემებზე, დაბალანაზღაურებაზე, მაგრამ ჩვენ ფიქრობთ, რომ ეს არის სიმპტომატური პრობლემები და არა ძირეული. სწორი გადაწყვეტილება პრინციპში საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს, რომ შედგა გრაფიკი და დღეს აჭარის რეგიონი მას მიძლობს ამ სამუშაო ჯგუფს, სადაც ამ ინტერაქტიულ რეჟიმში იქნება საუბარი იმ პრობლემებზე რეალურად, რაც არის ჩვენს კულტურის სფეროში. მე ვფიქრობ, რომ ჩემთვის ძირითადი მნიშვნელობა, აი ამ წუთისთვის ძალიან მნიშვნელოვანია კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების დაცვა, მათი მოვლა, პატრონობა და ანუ ამ რა კუთხით შეიძლება ამის მოწესრიგება. ძალიან მნიშვნელოვანია დღევანდელი შეხვედრა, ზოგადად მუნიციპალიტეტებისთვის. აუცილებელია კუთხითაც თუ მოგცენ მიმართულება, როგორ შეიძლება რა მიმართულებები განმარტოთ.